თუ გეგონათ რომ Fashion Week-ის შემდეგ ქართული მოდა დროებით საღათას ძილს მიეცემოდა, ძალიან შეცდით. Art Georgia-ს ფარგლებში დამწყები ახალგაზრდა არტისტების გარდა უკვე შემდგარი დიზაინერები თავიანთ შემოქმედებას გვაცნობენ. Костюмы არი 20. Ну, პრინციპში რაღაცები გაიყიდა უკვე. ეს არის გამოფენა გაყიდვა. თავისუფლად შეგიძლია მოირგო ძრამე თუ მოგნება. გაწარმოვადგინე ის კოლექცია, რაც თბილისის მოდის კვირელზე იყო წარმოდგენილი და ასევე დავამატე ახალი ფენეაბა. ესე ღრუბლების, რადგან მქონდა ღრუბლების თემა. ესეთი ყოველდღიური ზედები და კაბები სხვადასხვა ფერში და ღრუბლების თემით. ფარნოვზე ომო და მოდაში ლელა ელოშვილის, იგივე ბრენდი ელოშისა და ნინო ბაბუხადიას კოსტიუმების გამოფენა შედგა. ლელამ სტუმრებს პრომო ვიდეოც წარუდგინა. მოდის კვირეულების თუ შოურუმების მთავარი ფუნქცია ესთეტიკური ტკბობის მინიჭების გარდა იმ ადამიანთა შემოსვაა, რომლებიც ტრენდულობისათვის არც ფულს ინანებენ და არც დროს. Art Georgia-ს ფარგლებში ნებისმიერ სტუმარს გამოფენილი ნამუშევრების შეძენა შეეძლო. აქ არის ორი ხაზი წარმოდგენილი, არის უფრო ყოველდღიური ან მაისურების სახით, რომელიც არის საკმაოდ ისეთი შედარებით იაფიანი. არის უფრო თვითონ კოსტუმები, რომლებიც არის ესენი საკმაოდ ისეთი არის ქსოვილებით, ზურფასი არის, პრინტებია გამოყენებული. ანუ მაგრე ფასები პრინციპში ძვირი არაფერი არ არის. კონკრეტული ფეხსაცმელი ღირს 400 ლარი. ეს არის ნატურალური ტყავი, სარჩულის ნატურალურია და შეიძლება შეიძინოთ შემდგომ უკვე თუ აქ ვერ მოხდება ადამიანი Made in Georgia-ს ჩვენი მაღაზია კონცეფტორი არის ბათუმშიც და თბილისშიც. ფასები იწყება სადღაც 100 ლარიდან და ადის 600 ლარამდე. აი ესეთი, ნუ 600 ლარი უკვე პალტო, კურტკა და ესეთი გამოსასვლელი კაბები არის. დანარჩენი აი 120, 150 ეს ყოველდღიური კაბები. Art Georgia-სათვის შეიქმნა ფოტოებიც. ლეკო ჭყონიამ სპეციალურად ამ ღონისძიებისთვის ნინო ბაბუხადიასა და ლელა ელოშვილის კოლექციები გადაიღო. ნიკა სახანბერიძემ ახალგაზრდა ქართველმა არტისტმა კი სტიკერებით შექმნილი აბსტრაქტული ნამუშევრები გამოიტანა. თუმცა ინტერვიუზე არაფრით არ დაგვთანხმდა. ეს არის მისი ნამუშევარი, სტიკერებით შესრულებული ესეთი ნახატია. კიდე ბევრი რამ არის წარმოდგენილი, მე ალბათ კადრება დაიღებ. ეს გვაქვს ნიკუშას ესეთი ბუკლეტი. მას არ უსწავლია არსად და ვიცნობ ძალიან პატარობიდან და მე ვარ აღფრთოვანებული მისი ნიჭით, იმიტომ რომ ესეთი ადამიანები აი ძალიან იშვიათად იბადებიან. ეს არის სრულიად ნიჭი. ნინო ბაბუხადიას და ლელა ელოშვილის კოსტიუმები გადავიღე და გავუკეთე საიმიჯო ფოტოსესია, რომელიც შეიქმნა Art Georgia თბილისისთვის. ართული იყო მუშაობის წელს, ძალიან მოკლე ხანში გავაკეთეთ ყველაფერი და დამუშავების წელი თითქმის სადღაც 5 საათი მქონდა და 5 საათში მოვასწარი ეს ყველაფერი. Art Georgia-ს ფარგლებში არაერთი გამოფენა და ჩვენება შედგა. ხელოვნებისა და მოდის ღებმა დავით სულიკაშვილად გადაქცეულ დათუნას უმასპინძლა. კვლავ გამოფენებითა და ინსტალაციებითაა დატვირთული რუმსი. თუმცა ამდენი მაღალი ხელოვნებით ძალიანაც რომ არ დაგღალოთ, ამ ყველაფერზე უკვე შემდეგ გამოშვებებში მოგითხრობთ.